Sagam fido bisa megobreba rogor khart rogor kikit kha ai knakhet ikharsheba tsaple a da mitzeres ro sagamos vlogshi iseti ganateba gakho ro ai zan tqbil da zan saparebio da zalen gamikhade imtor mets zalen momtsons ragatsnairi mqudro da saparelia zalen esegi Mindă, da, gamețam, asuhit cu un skit, ho, asta, dacă da, tuta, patara, sa vamos vlogi, ce Ho, wishlist is vlogi, trezari, oi, kidan gamum dinare, ro, ar popi, asta, no, tamirek, ai manager, ma gogonam, da, mi bodiși, mă mihada, ce ma, mamo, mhedi, hrso, patara, ma gogonam, tu și el, ba, hvali, tu iska, da, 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 Evit ases, na kia, scam magidi sambovi, da da ida kvalistvis. Esu ida sai chome qvelaze saqvareli qava, mxsnadi qavi. Da kia zan momezoda is neskafesi mkonda naqidi, ogan ragats gansqvaebuli pirlan mkonda naqidi da eg momezoda kida zalian qumamijeas ikshe. Kho, es miqvas zalian, ei uzomud miqvas es Aramelis late, da, vidite, ești micuar schodme, ești țarieli, kveltan ertad, a, ești abel suha, așa, să ne ahătăbăm. Nu răs, șabi, mașa, ce nu holod. Da, iasă. Trebuie să te trec cu conda, evita sul ce mi-a tânit, sul mă gruli, da, tot ca la stidi, la me biga va getet co, stidi. A. Vei la perițu, vei ca va getet magra, să mă gheot, da, ce am tăcabari, va ram, te dașui luri am bebit. Nu, da, mi da, e smoharșuri. Tau de boda ucua un suc am dit, da? Medki, i kneb rogor me mov hașo tsotat, da? A priece. La Gabrielia. Viski cu asta va mov hașo lița, bli. De i dacem tak, și să dare blot. Ori ragața. Cartofiul de aici ragața, mi-a mers cu mine. Uf, argia, argia, abli vitali. Da, mi-a ore soco. Badri de aici ragața, uf, aia, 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 soco sa vitali. Știi, Mogret, ghetu aș vrea da ase. Îți scoare de tuara sopelșio. Eti da și așa cum e. Ali zalian beuri tu. Mai să arăt tot beugel mint. Cam sau la cât mint dat, stau pro șorți cam, dar o pro met atu ciante. Mai să arăt beugel mint cam, că în tu ram zalian mint, am conde să gutare sahli. Ce mi o ține bai, sunt conde să gutare sahli, da? Imediat o desme mecneba, gindat Momiția s-a însăhlit să cap, i doua gindă, ravici rog, tamat, eba, imediat, deci mă mec neba, am uitat să mate pe el. An ravici, ravici rog, ori sahit, magra, mindarom, conde se s-a putari sahlim. Stoare dimit, ora me var gazrtili sopeluș. Martalia lagodex, lagodexele, sopel sare, da, ne da, patara, kalak se da, ia da, ne, nu, ci horat, pusa, ce greie, da, ia, kalak, ia, magra. Ertița, da, meore, sopel supro, esa da geba, vidre, magazinat, kalak, zim, da, ce ai didi kalak, ebitski, patatina kalak, ebia, da, asa te bi kide magazinat, dogod, lago de hinegide, mogă, ce am tu, se gai sopel, magistima mine.
ეხლა ვიცხოვრებდი თუ არა სოფელში. იცით რა არის, მე მაქვს ძალიან ცუდი მოგონებები სოფელში ცხოვრებაზე. ანუ რატომ? იმიტომ რომ არის ძალიან პატარა. ანუ აქვს თავისი პლუსები და მინუსები. ანუ აი არის ის, რომ ყველა-ყველას იცნობს და ცუდი არის ის, რომ ყველა-ყველას იცნობს. ანუ როცა მაგალითად დედაჩემი გარდაიცვალა და მამაჩემმა სხვა ქალი მოიყვანა, მე მთელი სლაგოდები დადიოდა ჩვენთან, ჭორაობდნენ მათზე, დადიოდნენ მათთან, ჭორაობდნენ ჩვენზე. და ეს იყო ერთგვარი სეირი მათთვის და გამოიგინეთ, დაიწყო ეს ჩემი ოჯახისთვის. Rasa que de mica. Nu merge. Să și ne debată film și rău, că da, e cu ea, cum e, se e cu ea. Da, pauze, ho. Ara. Este la nas gasareț. Da, e gasareț. Da, va. La la la, midi gareț, heo. Midi. Ah. How are you? Can you show me how to get on?
Grație. Grație că s-a cunoscut ceva. Mișile e ca. Aaa, m-am dat ceva. Ai auzit, ce ne lași carte? Aaa, e tipul de zembrovie. Aha, dar mă vizie bunță. Radio vie, ce-l fac la bunță? De-ai intră la bunță. נחל על ידרי רבזינה, זמן אל רעים וזדאי, פרס רעים פה, נחל על ידרי פילי, תודה רעו. אתם אומרים את זה מימוד, אה? אתה מלק, אל פה פילי שבא, שוצה ניסה אחי שמלק. איך אני אומר לי, אה? מלק, אני רוצה שקוויגיה. איכם לא דאי צינה. מלק, דאי צינה, אתם מלדה אבם. אתה מלדה אבם, לא קרמי מזה, תיק, אז איזה בלזינה. Wow, tá ainda roda é grário. É o dia que é grário, né? Sim, o que eles vão dizer? Não vai curtir, não? Tá fonda. Não, Beli. Curtis, o que eles vão dizer? Sim, o que eles vão dizer? Que demora muito tempo. Não, Beli, o que eu faço? A casa não vira o que eu faço. Essa é uma das coisas que eu estou a dizer. Cu organitul este de fără de daizimi. Arganul ăla, cu așa ce am spus. Da, amem țelii, amem tu ce-ți burțaiu cu rea, amem muri. E sucă, foarte mare, e cu gripoar sucă cu rea, bagă. Era zilis gare și da, s-a zilis gare și arganul ăla, mi-i stai. Arganul ăla, referi? Vieru cu rea, ce-o burț. Acolo, dar ce ai, da? Gata. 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 Mere poiți... Ale nu cred că ați vizat să ești, dar la mici era să faci. Tani, dar da bucă de bine. Dar nu mere poiți vizat, dar... Ana ușa, gata-i, Tani. Poți avea, nu vizat. Abașe nu vizat. Că da-mi ce alerție mie. Mie? Și n-a că cartobii să roșeau cea mere ce mi-l lua. Loga tocmă. Nu da mă uit, că era un nevă mecova. Oh, nini. Մոգրեց մեկ ոպրևո նել նելա, ասուկ սկավցեմ թվտքենց կիտխվեց, ուկադա հերցերցի արիս հեխլա, հեցերցի մոմենտի, հիտխոր դիտուարը սոպելջի, անու էրցին մինուսի, ռոգորս ուկա դուկի արիսից նոխվալակորա սիտնած, ուկալակ Ան, ռոցակ այի ուրդի երթոբ ագ տխվել եմ խվել եմ ունդը գայիտուալից, ինոս պավի չխիկույն մամիդիս նատեսավիս, մեգոբլիս, մեզոբլիս նատեսավիր ասիտխույս, խմիրսո չեմ ու, դա շով ձլբելի խտեպա ուկերոմ, շեն Հալխին ձրզատ սոպելշից խորովս պուլիս ու կոնոմբիս գամը։ Անում, դու սոպելշի միտոց խորովը պուլի արգակ, մաշին ձանձնելի է, անում իկը դամուկի դեմ ուլի միծ ազէ, այս այս ձարի ենք թուլի շրոմա, ձանձի մեն շրոմա, դա
ეს დიდებული რამეა, მაგრამ ძალიან ისეთია, ადრე აბერებს და ადრე კლავს ადამიანს და მე ამას არც საკუთარ თავს, არც ჩემს საყვარელ ადამიანს არ ვუსურვებდი. ანუ მე რა მინდა ვთქვა, სოფელში თუ ვიცხოვრებდი, ვიცხოვრები მარტო ჩემი პირობებით. ანუ როგორ? იმ შემთხვევაში თუ მექნებოდა საკმარისი ფული, ანუ სოფელში ვიცხოვდი არა სიღარიბის გამო, აი როს ვინურზენი, ანუ ვალდებულიო ხა, სხვა გზა რა გაქვს მაგის გამო კი არა. აი ამ იმიტომ რომ მექნებოდა ვთქვათ ფული, მექნებოდა ისეთი სახლი, როგორც მინდა, ისეთი და იმხელა მიწა, როგორც მინდა, რომელსაც დავამუშავებდი, მეყოლებოდა ცხოველები, რომლებიც უზომოდ მიყვარს, ალბათ მექნებოდა ყველის რაღაც ტექნოლოგია შევიმუშავებდი, ყველი მექნებოდა წარმოების ჩემი, რამდენიმე ძაღლი და ეგეთ რაღაცები მეყოლებოდა ალბათ. Какой факультет дает? А ну, душа медлебуда, чем гемозе вкопили, а вы схобис гангами джунули, мерогурцмин дайсе, უფრო დიდი სიამოვნებით ვიცხოვრობ სოფელში, ვიდრე ქალაქში. იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბუნება და ბუნებასთან სიახლოვე. თუ არა, ახლა რა მდგომარეობაშიც ვარ ასეთში, თბილისში მერჩევნია ცხოვრება. Когда зайдёт комментарии, сацховрот да и цховрот ту ара соплат, ту калакши цховрот, да калакши ту соплаши цховрот. Арминда анцива. Анцива. Шали миутане олиевнима анзе. არ მინდა. ვაფშე არ ცივა. არ გავცილდები. აი ასე მეგობრებო. ესე იყო ჩემი პასუხი. Даже сямовнებით მეყოლებოდა ცხენით. აი ძალიან დიდი სიამოვნებით მეყოლებოდა ცხენი. რაღაცა სერიალი ვიპოვე. ცხრა და ორი აქვს შეფასება საშინელებათა 220-ის. და გავანებე თავი, არ მინდა საშინელებების ყურება კაცო. ეკაია წალი. გემრიელი ჭიქით ეს ჭიქები არის უზომოდ გემრიელი. რა კარგია, რა კარგი. სკოლაში ვიქნები მისასვლელი.
თორნიკე სკოლაში სწავლობენ იმას გერმანულს, ინგლისურს და გერმანულს. დამრიგებელმა რომ დაარიგა წიგნები, გერმანული წიგნი არ ქონდა ჯერ. იმის მერე მე ხო სკოლაში აღარ მივსულან. ხოდა დღეს ონლაინ გაკვეთილია დაიწყო. მასწავლებელმა თორნიკეს უთხრა წიგნი მოიტანეო. თორნიკემ უთხრა წიგნი არ მაქო. წინა კვირას დაურიგებია წიგნი. მე არ ვიცოდი. ხოდა მასწავლებელმა რაღაც ისეთ ტონში უთხრა, გაბრაზების ტონში და ეგრევე ჩამერთო დედა. მაგრამ მე მიცუნცულდი. Da, ახსენე სიტუაცია, რომ ბავშვი არ გაბრაზებულა. ესე იგი ადამიანისთვის ამ ხელა მნიშვნელობა აქვს ახსნას, როცა აუხსნი ყველაფერი ესმით ადამიანებს. Ну, თუ ადეკვატური ადამიანი. Той გაუგებარ ადამიანზე არ ვსაუბრობ. Да, შეთან პეტრომ, ციგნს, ციგნისთვის მივალ. დამიგებს, უნდა შევახმიანო. ციგნი ავიღო. Unde am avut o șabă, cu câteva germani, ca pe tine. Păi se mamă, sunt online ca pe tine, de bine. Mergi așa, riba. Ce mi-a zis? Păi se dă sunt acolo, să dăm ies. Upleba, aici o să sunt online ca pe tine. Morcea mi se îndrăgă. Ok. Mă ales am udam de morcea. ესე იგი ონლაინ სკოლა არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ადამიანს თავის ბალს რჩება ძალიან დიდი დრო. გაღვიძება, გამზადება, წასვლა, მოსვლა, მითუმეტეს თუ სკოლა ცოტა მოშორებით, აი უდიდესი ენერგია და დრო იზოგება. Dres davit tsaim Harper Lee's kitva. Nu moklav Japaras. 50 10 gvezdan. Da ik bavshe skolashi mivida. Eg miqvars zalyan didi mtserlebis, ro ert abzatshi რაზე ვცნობ დიდ მწერლებს. ერთ აბზაცში ისე მოგიყვებიან. იმ ხალად კიბულს ჩადებენ, იმ ხალად სევდას ჩადებენ, იმ ხალად რაღაცას ჩადებენ, რომ გაგაჟრიალებს, აგატირებს. დაგაფიქრებს. და ისეთ მწერლებზე მწერლუკები რო არიან მე. არც ერთი არ აქვს ეგეთი მომენტი. ბატარია 15% ყავა მეუბნება. ესე იგი რაზე ამბობ? ბავშვი ელოდება და ძალიან. ესე იგი სკოლაში მისვლა ჩემი ოცნება იყო. და ესე იგი ველოდებოდიო ძალიან ჭოგრიჭით ფიგურები ხომ, ჩემი ძმა როგორ დადიოდა სკოლაშიო და როგორ თამაშობდა იქ და ერთი სული მქონდა, როდის მივიდოდი სკოლაშიო. სანამ ჩემი წარმოდგენა სკოლაზე სულად ჩამოინგრა და არ შეიცვალა სამუდამოთო, პირველივე დღესო, როცა მასწავლებელმა კეროლაინმა ხელები გამაშლევინა, ზეთ სახაზავი გადამიჭირა და მე გაკვეთილის ბოლომდე კუთხეში დამაყენა. დაიცი დღისთვის. თავისუფლებისთვის. იმისთვის, რომ გამოხატა თავისუფალი აზრი, გამოთქვა. რაც უხდება სკოლაში. ჩვენ ვისჯებით?
ჩვენ ინდივიდუალიზმის გამო. ხო. ალბათ არის გამორჩეული სკოლები, რა თქმა უნდა არიან გამორჩეული მასწავლებლები, რომთანაც ეს არ ხდება. მაგრამ სამწუხაროდ უმეტეს ადგილას ეს ისევ ისე როგორც თუნდაც ჩემ დროს იყო. როგორც ჰარპერლის პერიოდში იყო. სახაზო საგარო უტყავენ, მაგრამ სიტყვები სახაზოზე უფრო მწარედ ჭრის. ხო. ხო და ეს მეგობრებო, ესეთი საღამოს ვლოგი გქონდა. ეგა გიყვარს წაბლი? Да. Это. Нет, вообще даже не говорю. Просто? Окей. Логор, чем цари, мохаршул ту уми. Сделай. Просто? О. А, мелида, мелида, раз. Кватан ари цабли? Да, гимуни. А, ну, чем, чем там ари, мага заяни шуята дики. Адми соптелшим да ахви идеал, мага марла икит таш лугела, садац ари кита. ჩვენ თან ალგოდოსი ბევრია. ნაკრძალში ადიან ჩვენ. ჩვენ თან აი ჩხოროწყუში, რა ვიცი, მე არ ვიცი, არი თუ. ჩხოროწყუში ტყე ხო არ არის? არის ტყე? ეგ ხო ჩხოროწყუში შიგნით. ახლოს. ახლოს კი როგორია? ტყეში იქნება. არის, არის, მაგრამ ძალიან შვიათა და ჩვენ და ძალიან ბევრი ალაგოდეხში ნაკრძალში, აი ძალიან ბევრია და მიდიოდნენ ხოლმე და აი წარმოგი ნახევარ დღეში ერთი ტომარა რო ჩამოქონდათ. და მაგრამ ხელები სულ ჩემ აუ ჩემი კლასელი მიდიოდა ხოლმე და რომ მოდიოდა ხელები სულ ხიჭვებით ქონდა ხოლმე საუზო და მის ბები აკეთებდა იმას რა ქვია მაზებს ბუნებრივი იმისგან მცენარეებისგან და ამ მას წაუსმებდა ხოლმე ორივე ხელზე და ეს ხელი დაჭირხებული ქონდა მერე ამოდიოდა ეს ხიჭვები თავის აი მე არა უშავს ხელები რო გახიჭვები სავსე ეგ არ არის პრობლემა ყევრაულია ყევრაულია სვარამი იყოს ხა სვარამი არ იყოს ყევრაულია კიდე ასე ჩემ არ დიწაბლებ ჟიცოთე აი ხაი ეძეს ეიბოლე და რა კრიტერიუმი დაარჩია საუკეთესო წაბლი? ეს უჭერ. და შესაბამისად ხელის მოჭერი დაარჩეს ყველაფერს. ეს მეთოდი ამარჩიეს ჯერჯერობით. ესენი ხელის მოჭერის მეთოდი. უუ! წავედი ახლა მეგობრებო ბავშვს მივხედო. ამედი იყო ჩვენი საღამოს ვლოგი და ჩემი პასუხი კითხვაზე, ვიცხოვრებით ვარა სოფელში და ველოდები თქვენს კომენტარებს და ბოღმენტარებს. ბოღმენტარებს ვაგროვებ, ფრენდი. იყო და ის ეს ისე იყო? ხო. ანუ სოფელში ცხოვრობდით ვარ? ხო. და რა სხვა კითხვაც დამისვეს? დედამთილთან იცხოვრებდით ვარაო? მაგასაც გადავიღეთ. ერთად არ შეიძლება იგი ცალცალკე. ხო, თავი გადავიღე. და ამაზე ვიგაის მე მგონი პასუხი წერდი თუ არა. წუდი პასუხი წერგაიცი. გაიგე? ნუ ეს მოდა რაღაც რაღაცები. შენ შენი ცხოვრობდი სოფელში? მე ნუ არ ვიცი. და ნუ ბევრ ამას გააჩნია მომი. აი არჩევანი რო გქონდეს, ანუ გააკ ფული? აუ ეხა ეგ. ანუ ნახე რამდენიც გაკ ქალაქში, იმდენი რო გაკ სოფელში, ანუ ერთ ლაი ვარიანტში და ორიგან გაკ ნორმალური. ადამიანს გააჩნია. არა, შენ გეუბნები. ანუ ნორმალური ოდენობის ფული გააი, კაი სახლი რო ქონდეს აქაც, ხო? მაინც და მაინც ერთი უნდა თქვა? ხო, რომას აი, აა ორივე გინდა? მინიმუმ წვია გუთხეში. ორივე გინდა ესე იგი? ანუ ისე ორივეც კაია. მაგრამ ორიგან ხოლმე იცი. იცი რა, ხალხში ცხოვრებასაც და სოფელში ცხოვრებასაც აქ ал თავისი ფიმილი. ესე იგი, ვერ იტყვი იმას, რომ ანუ შენ როგორც ამბობის, იქნები სოფელში და ანუ ასე თქვა, იქნები ისხოვრება ესე ძალიან უსიამოვნო და მოსაწყენად.
მეუთქი ე? არა, მე ვამბობ, ანუ ზოგადად ჩემი გადმოსახედა, იქაც შეიძლება ადამიანმა კარგად იცხოვროს, მოიცავს თავისი თუწოდა ჭვიანი. ოღონდ ფულიც უნდა გქონდეს. ხო, იქაც შეიძლება, ეხა სოფელში და გააჩნი ეხა ჩხოროწყუ სოფელი არ არის, არც რაიონი, ჩხოროწყუ ქალაქია და სადამისად ეხა მართლაც რო არის სოფლები, შენ არც იგინახავს ისეთი სოფლები. ვიცი ჩვენთანაც არის დაკოდებში. მეზობელი არის კილომეტრ ნახევარში. ა, მასე არის. მასეთ ადგილაზე ხა, ნუ არ ვიცი, მოკლედი. მე მირჩენია უახლოს მეზობელი კილომეტრ ნახევარში ვიყავი. არა. ძალიან შორია. ხოლმე რაღაც გზები ისეთია, მიუვალი მანქანით ნორმალურად ვერ მიდიხარ, რა ვიცი, მოკლედ ეგეთი და ეგა კომუნიკაციები რო არის ინტერნეტი. ნუ ჩოროწყუ ეხა არ არის სოფელი და შესაბამისად თუ ნორმალურად იქნება ადამიანი დიდი სიამონები რატომაც არა. ეხა ჩხოროწყუს მე სოფელს სადღაც მივარდნენ სოფელს ვერანაირად ვერ შევარდნენ. მივარდნენ სოფელს არ მიდახი აი. რადგან ასე თუ ისე იქ არის ეხა ყველაფერი, ნუ ეხა ჩილის ვერ შეადარებ, რა თქმა უნდა, ეხა ეს თანაშაული იქნება, მაგრამ ну იცხოვრებს ადამიანი. იცი რა, თავის ძალიანი. ბევრი ძალიან ცხოვრობს. ძალიან მაგარი. ბევრი ძალიან კარგად ცხოვრობს და თან კიდე იმაზე არის რომ ეხა სიტყვაზე ცუდროს. აუ ყოველთვის. ეკავს, ეკავს. ну რას ამბობ? ვერ გავიგეთ. ტელეფონი იკასი ყოველთვის მაში რეკავს, რაღაცა რაღაც საინტერესო ხდება. აი ძიცა. მოგე მიუსწარი და ახაც აზი ვერ დავამთავრე. ვერ ციკ მიუსწარი ვერ წავ. ხოდა, არა, პრინციპში დავამთავრე რა, მოკლედ კონკრეტულად ნორმალურ ადგილას, ნუ როცა ან ისეთი ადგილი რო არის, ისეთ ადგილას ადამიანი იცხოვრებს. თუ ტექნიკ მოწყობილად არის. თავის ყველაფერს. ანუ თუ სიხარების გამო კი არ ცხოვრობს, არამედ თავის გარემოს თუ. მოიყვა თუ მიჭირს და ნეტა თუ ძალიან გიჭირს აგჯობია თუ ის? მაშინ საჯობია თუ ძალიან გიჭირს ნეტა. თუ ძალიან გიჭირს ჯობია სოფელი. იმიტომ რომ შენი რაღაცა იქნება. იმიტომ რომ შენი რაღაცა გეკნება. საჯმელი. ხო და ქალაქში და სხვანაირ ცხოვრების წესია, იქ ვიღაც დახმარების ხელს გაგიწვის, უფრო ახლო ურთიერთობა. ოი, მე მაგის იმე და თქვა, ხო დახმარების იმეც რომ გაგიწვის. საჭმელს გაჭმევს გეში ორჯერ, რა გინდა, მე რა თუ გააბრაზე, წამოგაზახებს კიდე და ასე. არა, მაგის იმე. მე დავაფიქსირე ჩემი აზრი. ეხა ნუ სადღაც ნორმალურად ცხოვრებ, ან ვიზაკი შენ როგორც ისე თქვი, ნორმალურად ყველა სადღაც 40% თ ვიხრები, ანუ ისეთი ადგილისკენ, სადაც ანუ არ ძალიან მივარდნი ადგილია, ნორმალური. ოი, ანუ ქალაქში ცხოვრების 40%. არა, 60 ქალაქში, ანუ მაინც უკვე. ანუ ქალაქისკენ იხრები. კი, ვიხრები, ჯობია. ანუ ქალაქში ცხოვრები მაინც. ცხოვრები ხა, ანუ სხვა გარდამიტოვე. მე შუაში ვარ. მაგრამ არ გამოურიცხავდი იმას, რომ ნორმალური პირობების გეფალისწინებით ცხოვრობდი აიონში. ხო, ანუ მე სოფელს როცა ვიდახი, გულისხმობ ისეთ ადგილს, სადაც ინტერნეტია, კომუნიკაციებია, მაღაზიები, აბა ეხლა მაღაზია რო არის, ინტერნეტი რო, ეგეთ ადგილს ერთი დღე ვერ გავჩერება, აი ზუსტად ვიცი, შანსი არ არსებობს. ხო და ანუ მაღაზს რო იძახი, და დააკონკრეტე იმიტომ რომ ეხლა ზოგს გონია რომ ყველაზე საშინელი ადგილი არის. არა, არა. სოფელს როცა ვიძახი, ანუ სადაც კომუნიკაცია, ანუ მე ვიძახი, სადაც არის კომუნიკაციები. აი როგორ შეიძლება ლაგოდეხი და როგორ შეიძლება ხოლმე. და შენ როგორ დააფიქსირე? მე ვთქვი რომ ანუ თუ მაგ ჩემი გარემოს მოწყალის კი არა, ვიღაცის იმედზე ვიყო. ანუ იმას ვიძახი რა თუ მექნება გარემო ჩემი, ანუ ჩემი მიწა რამდენიც მე მინდა, ჩემი სახლი ისეთი როგორც მე მინდა, ცხოველები მეყოლება, რა თქმა უნდა მე არ მოუვლიდი, ანუ ძალიან ძიმე შრომას მე არ გავაკეთებ და ვიქირავდი თქვა ადგილს გავაკეთებდი კარკველ სულგუნს, ჩემი წარმოებისას მეყოლებოდა ძაღლები და მთელი რემა და ცხენები და რა ვიცი მთელი ამბები. აი მე 60-40-ზე ვიცხოვრებდი მაგვარიანჩი სოფელში. ანუ თუ მექნებოდა შესაბამისი პირობები და ჩემი გარემო მომეწონდა, რომ ის ისეთი ბუნება, ისეთი ხაერი. მე შენც გადმოხედი? აი, ესე თუ ჩამოაყალიბე ყველაფერს და ესე ახატა იდეალურად, მაშინ
ხო და აი ეხლა როგორც ვცხოვრობთ, ასე ქალაქში მირჩევნია. ანუ არ გაქვს იმის საშუალება, რომ იქ შენი რამე აქონდეს, ანუ შენ თუ ისე ხარ როგორც შენ გინდა, არ არის ძალიან დიდი განსხვავება. დაჟე უფროსია მონებას იქ მივიღებ, იქ რომ გამოხვალა ჰაერი, არა ბუნება, არა საოცრება. მოგნე პასუხი, მეც დაჟე მეც გავეცი პასუხი, შენ გიე. მაგრამ მე მეორე საკითხთან დაკავშირებით ამბობა. მეორე ხო არი კიდე რომ დაგისვე შეკითხვა. დედამთილთ, ა? აჰა, ეგ თალკე თემა. ხო. მაგაზეთ პროცენტებზე იქნება? თუ გინდა პროცენტებიც იყოს რა. Ei, cavedit efa. Cavedit. Cavedit. Cavedit meore, otaci ce amoje par. Ce amoje. Paka, amigurebo. Coțnita, ravem și noi. Cavedit, nu da șeu ce da șeu ce amoje, se ho ara ia se. Mere ise zilis periodi mitu, dar e dar ce va is. Cine te trezea aici o burti, pe burti, rame, rame burti. Ara, ara, rame burti, ze, ara, e greu, e uge, ise ti, ara. Cioc burti, pe burti, rame burti. Ce tot aici, nu ise ni, ca zi, rame burti. Rame burti. Rame burti. Cață, vă unde mă rame, rame. Eca mergi, rogor, șeci, tre, am de ni sati, mergi, huti. Cață, mi s-a spus, mișo. Am burti, tcumasă. Magasta, vixi, fiblie. Agmes mi se fim. A mea vabșe sport tan vara e dunduc. Da tu e ca Armin da tu e ca e gât rame e celul la parago mea cu iți. Agresiuri gătă eu. Agresiuri gătă, cu viață zrebi mă mândi stau și da, în fata o ușeșa de cum rog. Ce vze? Ara, șenze gia, raga, zoga da, da, ai cațe bzeru, da, iți că ciocburze, da, gide, raga, zo, ahmoane, vde e fla. Cu viață zrebi mă gândi stau și? Mă mi-i de. Da, asta e rău. Drua ce-am mâns, că părde. Da, mă mi-i de. Mi-a arată iar mă mi-i de. Mi-a arată iar mă mi-i de, grație. Zidi, al bat-o vid, din asta mă mă, vinț. Răgoriza acris? Păi, păi. Vinț mai mă mă. O, da, e greșit. Uite, așa. Da, ce-mi stau, zarbule și mă. Da, ce zai, iar găsim scumul. Aga, ce mă ai de femeie, așa. Iar găsim cu ușa. Da, e greșit. Am o ușii, zame mesc, că drău să zic. Păi, mi-e mai comprimă. Uf, ia, să-i înțeau, uite. Păi, da.